მოგესალმებით, მე ვარ ნინო სამსონია, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ასირიოლოგიის კათედრის ასოცირებული პროფესორი. მოგეხსენებათ ასირიოლოგია შეისწავლის ლურსმულ დამწერლობებს და ყველა იმ ცივილიზაციებს, რომლებიც ამენას იყენებდა. აქვე ჩაისახა პირველი რელიგიური სისტემა, ძველი წელთაღრიცხვით მე 4000 წლეულიდან იღებს სათავეს და 1000 წლეულის განმავლობაში სრულად ჩამოყალიბებული სისტემაა ჩვენს წინაშე. ამდენადაც რელიგია არის ყველა ცივილიზაციის გასაღები, ჩვენს ლექციაზე ჩვენ შევეცდებით, რომ გავაცნოთ ამ ცივილიზაციებს და ყველაფერი, რაც გვენთვის საინტერესო იქნება, მოგაწოდოთ ინფორმაცია. დიდი მადლობა.